მოკლედ მიუხედავად ესეთი კარგი ამინდისა და კარგი და ლამაზი ადგილი სადაც დავდივარ, მინდა მოვყვეთ ცოტა ისტორია ისეთი, რომელიც ეხება საქართველოს ერთ-ერთ ძალიან მნიშვნელოვან პრობლემას და ეს არის შემთხვევა, როდესაც დედები მუშაობენ, ქმრები არ მუშაობენ, ქმრები სვამენ, იღებენ ნარკოტიკულ სვამენ, ბოდი შემავიწყო ქართული. იღებენ ნარკოტიკულ საშუალებებს და ხო, ან ნარკოტიკულ საშუალებებს იღებენ, ან სვამენ და ყავთ შვილები. ეს ცოლები მუშაობენ დღე-ღამე, იტანჯებიან და ქმრები ამ ცოლებს ან სცემებენ, ან უყურიან, ეჩხუბებიან. ეს არის რომაული აბანოები, თამარა. ან უყურიან, ეჩხუბებიან, სცემენ, მაგრამ ეს ცოლები მაინც არ შორდებიან, მაინც თვითონ მუშაობენ, მოაქვთ ფული სახლში და ეს ქმრები ისევ ხარჯავენ სასმელზე ან ნარკოტიკზე. და დარწმუნებული ვარ, ყოველმა თქვენგანმა ერთი ეგეთი ოჯახი მაინც იცის, რაც იმას ნიშნავს, რომ ეს არის სერიოზული პრობლემა ჩვენს ქვეყანაში. ეს არის რომაული აბანოები, იმ აბანოების გავს, რომლებიც ხეთეშიც არის აღმოჩენილი. ესეთი ბეირუთშიც არის და ესე იგი, ერთხელ ვავიდი იქ გაჩერებაზე და იყო ოჯახი, რომელიც ძალიან ხშირად ხვდებოდა, ქმარი ყოველთვის იყო მთვრალი, ცოლი ყოველთვის არ იყო მთვრალი, ფხიზელი იყო ყოველთვის და ყოველთვის დადიოდნენ ამ ბავშვით. მათი ლაპარაკიდან და ჩხუბიდან ყოველდღე რომელიც მესმოდა ხოლმე ერთად რო ვიდექით გაჩერებაზე, ის გავიგე რომ ეს ცოლი მუშაობდა და ქმარი არ მუშაობდა და იჯდა ხოლმე კომპიუტერთან და ონლაინ თამაშობდა კაზინოში. მოკლედ ონლაინ კაზინოში თამაშობდა. და სულ ჩხუბობდნენ იმაზე, რომ ეს ცოლი სვამობდა, რომ მე მუშაობ და შენ არ მუშაობ და შენ სულ თამაშობ და ასე შემდეგ. ეს კაცი ყოველთვის იყო მთვრალი, აბსოლუტურად ყოველთვის, როდესაც ხვდებოდა ეს ოჯახი, ეს კაცი იყო ყოველთვის მთვრალი. და მათ ყოველთვის ახდათ მათი შვილი, რომელიც არის დაახლოებით 6-7 წლის გოგო, უსაყვარლესი ბავშვი, ისეთ საყვარელი იყო, რავი სახლში მიდოდა მაგ ბავშვს დაყვანა. და ეს მშობლები ყოველთვის მის წინ ჩხუბობდნენ. ეს კაცი ყოველთვის ყარდა ალკოჰოლით და ჭუჭყით და რავი რითიც შეიძლება რომ ადამიანი ყარდეს. და ეს ბავშვი სულ ყოველთვის აჩერებდა მათ ჩხუბს რა. ერთხელ აი ასე ჩხუბობდნენ ეს ცოლი ყვირის რომ რა არის მე ესე შრომობ, მე მუშაობ მთელი დღე, მე მომაქვს სახლში ფული, პური, საჭმელი და შენ კიდევ სულ სვავ და სულ კომპიუტერთან ზიხარ. და რა გავაკეთო, ანუ რომ დავიღალი აღარ შემიძლია რა ეს რაღაცებს ლაპარაკობდა ეს კაცი. ეს კაცი უყვირო და ეს ქალი არ ჩუმდებოდა აქცელებდა ადგა და ამ კაცმა ჩაარტყა, ჩასცხო. დაიწყო ამ ქალმა ტირილი. მერე ბავშვი ეხუწებოდა და აჩერებდა, მაგრამ ანუ ყველას წინ და მარტო მე ავიდექი იმ გაჩერებას, სადღაც კიდევ სხვა 3 ადამიანი დეკით დაარტყა. მე გამიგია ბევრი ადამიანის გარო ეგის რაღაცები უნახავთ, სხვა წყვილების შემთხვევაში უნახავთ. ჯერ ეგეთი პირველი რიგში ძალიან ცუდია სხვების წინ რომ აგეთ რაღაცა ეგერთი. მთვრალი იყო და შეიძლება გავამართლოთ, ალბათ ზოგი გამართლებს. მეორე ეს ყველაფერი ძალიან ცუდია, იმიტომ რომ ბავშვები ხედავენ და როდესაც ბავშვი იზრდება ისეთ გარემოში, სადაც მამას ცემს დედას, ან დედა ჩაგრავს მამას, როდესაც ეს ბავშვი გაიზრდება, ან ის დაჩაგრავს თავის ქმარს, ან მისი ქმარი დაჩაგრავს მას, თუ არ გაუმართლებს ქმარში, რაც ხშირ შემთხვევაში ხდება. და ქმარი როდესაც ჩაარტყავს, ან შეურაცხყოფას მიაყენებს, მისთვის ეს იქნება ძალიან ჩვეულებრივი ამბავი, იმიტომ რომ ბავშვობაში ყოველთვის ხედავდა რომ მამა დედას ცემდა, ამცირებდა და მისთვის ეს არის ძალიან ჩვეულებრივი. როდესაც სხვა ადამიანი აუხსნეს რომ არ არის ეს ნორმალური და როგორ ითმენ ამას შენი ქმრისგან, ის ვერ მიხვდება და იმასაც ვერ გაიხსნებს რომ ამის დედა მის ეგრე უკეთებდა, იმიტომ რომ ბავშვი რასაც ხედავს 7 წლამდე, ანუ 7 წლამდე, 7 წლის ასაკამდე ბავშვი აგრობს ფუძეს რა, თავის ცოდნის და თავის სოფხელველობის. აი ამ ასაკამდე როდესაც მივა ეს ბავშვი, იმის მერე ძალიან რთულია ეს რაღაცების შეცვლა. შესაბამისად, როდესაც თქვენ სცემთ თქვენს ცოლს, ან თქვენი ქმარი გცემთ თქვენ და თქვენი ბავშვი ამას ხედავს და ეს ერთჯერზე მეტჯერ მომხდარა, ძალიან ცუდ მდგომარეობაში არის თქვენი შვილი. და როდესაც ესეთ ქალებს ეკითხები რომ ანუ შენ ქმარს რატო არ შორდები, ამობენ რომ აი მერე კი ცუდი ქმარია, მაგრამ ჩემ შვილს მამა ხო ჭირდება. ანუ შენ შვილს კარგი მამა ჭირდება, მაგრამ ლოგიკურად მაშინ რა გამოდის რომ ანუ შენ შვილს ჭირდება მამა რომელიც დედას ცემს, ეგ ერთი, მაგრამ მე ყოველთვის ვამბობ რომ ცოლის ქმართან გაშორება არ ნიშნავს იმას რომ შვილი კარგავს მამას. ანუ შვილს მამასთან უნდა ქონდეს კავშირი, თუ მამას უნდა საერთოდ თავის შვილი რო ყავდეს. მაგრამ ცოლი აღარ უნდა იყოს ამ ადამიანის ცოლი, იმიტომ რომ ამით თუ თავის თავზე არ ფიქრობს, რასაც მე ვხედავ რომ თავიანთ თავზე არ ფიქრობენ,
ანუ შულზე მაინც ხომ უნდა იფიქროთ, არა? და ზუსტად მე ამ ვიდეოს იმიტომ ვიღებ, რომ ასეთი ქალების ნათესავი მეგობრები, თვითონ ასეთი ქალები თუ უყურებთ ამ ვიდეოს, ძალიან გთხოვთ, შეწყვიტეთ და ძალიან გთხოვთ დაფიქრდით თქვენი შვილის მომავალზე. თქვენ გინდათ რომ თქვენ შვილს მომავალში ქმარი ასე ცემდეს, ჩაგრავდეს, ამცირებდეს, როგორც თქვენ გამცირებთ თქვენი ქმარი. ასეთ ქალებს ვამბობ ხოლმე რომ აი მედია ჩემ შვილს კარგი ქმარი ეყოლება და ჩემნარი ქმარი არ ეყოლება. არა, ხშირ შემთხვევაში თქვენი შვილებიც ესეთ იდიოტებთან ხვდებიან და ხშირ შემთხვევაში თქვენ შვილებიც იჩაგრებიან და როდესაც თქვენ თქვენს ქმარს აძლევთ ბავშვების წინ თქვენი დაჩაგრვის საშუალებას, თქვენი თავი თუ კიდიათ ასე ვთქვათ. ამ პატარა ანგელოზები, ამ საოცარ არსებებზე საერთოდ ფიქრობთ. ანუ ფსიქოლოგიურ მდგომარეობაზე ბავშვებს არავინ არ ფიქრობს. მამა უნდა ყავდეს, უნდა ყავდეს ლოთი, მსმელი, უმუშევარი, მამა რომელიც ცემს და უყვირის დედას. ეს მამა თუ უნდა ყავდეს თქვენ შვილს და ეს ქმარი თუ უნდა ყავდეთ თქვენ, მაშინ კარგად ვადაფიქრდეთ. მე ვიცი ადამიანები, ვიცი ოჯახები, სადაც იყო ესეთი პრობლემები. მამა შეიძლება ცოლს არ ცემდა, მაგრამ სხვა პრობლემები ჰქონდა, მაგრამ იყო ძალიან კარგი მამა. და შესაბამისად ცოლი უნდა დააშორდეს ეგეთ კაცს. თავმოყარეობა უნდა ჰქონდეს და თავის შვილის პატივისცემა უნდა ჰქონდეს იმდენი და სიყვარული, რომ მაგდენი მოიფიქროს. და მე იმ შვილმა ნახოს ეს მამა ცალკე და ის მამა იქნება კარგი მამა ამ შვილისთვის, ხვდებით, შეიძლება. თუმცა ხშირ შემთხვევაში ასე არ არის. ძალიან დამწყლებული ჯერ ერთი მე ეს რო დავინახე, მეორეც ეგ ესეთი ოჯახები ვიცი, ერთხელ ვცადე კიდეც რომ დავხმარებოდი რამდენიმე ქალს, რომელიც ოჯახური ძალადობის მსხვერპლი იყო, ყველაფერი გავარკვიე, ნომრები, ქალთა დაცვის უფლებები, ქალთა უფლებათა დაცვის ორგანიზაციები. ვიპოვე ნომრები, დავრეკე ყველაფერი, მზად იყვნენ რომ შეეფარებინათ რამოდენიმე ქალი, რომელიც ვიპოვე, რომლებსაც ქმრების ცემდნენ და ფულს არ თმევდნენ. და ბოლოს ეს ქალები ჯერ მირეკავდნენ და მეუბნებოდნენ რომ კი ვიქტორია, ვაიმე დიდი მადლობა როგორ მეხმარები, აღარ მინდა ჩემი ბავშვები ამ იმაში რომ ცხოვრობდნენ და ბოლოს ორი აღარ მწერდა, იმიტომ რომ ქმარს შეურიგდა და აღარ ფიქრობდა ეგეთ რაღაცაზე და ქმარი ისევ აგრძელებდა მათ ცემას. და მესამე ამბობდა რომ აი მე ახლა ქმართან ჩავალ, სხვა ქალაქში ცხოვრობდა მისი ქმარი და იმედი მაქვს რომ ყველაფერი შეიძლება, იმიტომ რომ ჩვენი შვილებისთვის მე უნდა გავაკეთო. მე მესმის, როდესაც მაგალითად ადამიანები არ ანგრევენ ოჯახს, არ ანგრევენ რთულ ურთიერთობას, რომელიც აქვთ, იმისთვის რომ გქონდეთ მთლიანი ოჯახი. ეს ერთი. ყველა ადამიანის ცხოვრებაში და ყველა წყვილის ცხოვრებაში ეს რაღაც ხდება. მაგრამ როდესაც თქვენი ქმარი თქვენ გცემთ, გიყვირით, როდესაც განსაკუთრებით თქვენ ხართ ერთადერთი ფულის შემომტანი ადამიანი ოჯახში და მაინც ასე იმცირებთ თავს, ეს არის ყველაზე დიდი გაურკვევლობა. როცა იმდენი ორგანიზაცია არსებობს, რომელიც თქვენ შეგიფარებთ და თქვენ შვილს შეიფარებს და მიხედავს და ჩააცმევს და აჭმევს, ასეთ პირობებშიც კი მაინც რჩებით იმ ადამიანთან, რომელიც ჩაგრავთ და მაინც არ ფიქრობთ თქვენი შვილის მომავალზე, რომელსაც მომავალში დიდი ალბათობით ეგეთი ქმარი შეხვდება, იმიტომ რომ ზოგადად შვილები ეძებენ მამის მსგავს მეწყვილეს მომავალში, ქვეცნობიერად. ძალიან ბევრი ფსიქოლოგია ვლაპარაკობს ამაზე. ყველა ქვეცნობიერად ეძებს თავის დედის და მამის მსგავს მეწყვილეს. თუ ვიზუალურად არა, ქცევით მაინც კი. შესაბამისად ამის მომინდოდა მოუწოდებ ყველა ქალს, ყველა ქალს, რომელიც ჯერ არ გათხოვდა, რომელიც აპირებს გათხოვებას, დაფიქრდით, მომავალში ეს რაღაცები არ გააკეთოთ. იფიქრეთ თქვენ შვილებზე, იფიქრეთ ბავშვებზე, იფიქრეთ მათ ფსიქოლოგიურ ტრავმაზე, რომელსაც მათ ასეთი მოთმინებით მიაყენებთ, იფიქრეთ მათ მომავალზე და გიყვარდეთ ისინი. იმიტომ რომ პირველ რიგში ჯერ როგორც ვიცი არიან შვილები და მე ქმარი, ცოლი, დედა, მამა და ყველა სხვა. შესაბამისად აკეთებთ ისეთ მოქმედებებს, რომლებიც ესეთ რაღაცას ეწინააღმდეგება. მიყვარხართ ყველა, გისურვებთ ბედნიერებას და სიყვარულს. ხო, და ჯანმრთელობას რაც თავარი. კარგად.